რა ხდება? ყოველთვის ასე პასუხობ ტელეფონს. დილმშვიდობის FM. შენთვის სოდი ამბავი მაქვს. სპორტული კომპლექსი გახსოვს, რომელიც ამრას უნდა ჩაებარებინა ჩვენთვის. სამწუხაროდ სხვებსაც უნდათ. მერე, თუ პროექტის მიღება გინდა, დღევანდელ წვეულებაზე უნდა მივიდეთ და უნდა დავარწმუნოთ. მაგრამ მანამდე უნდა შევიკრიბოთ. უნდა შევიკრიბოთ და გეგმა შევიმუშაოთ. არ არის საჭირო. ემრე ჩვენ მოგცემ საქმეს. ყველაფერს მომაგვარებ. რა თქმა უნდა მოაგვარებ. ამას შეეჭვი არ მეპარება. მაგრამ ჩემი აზრით კარგი იქნება თუ თათბირს დავნიშნავთ და შეთანხმებულად ვიმოქმედებთ. არ არის საჭირო. რა ამაზი ბაღია. ყოველთვის მინდა და დათვალიერება. მაგრამ ვერაფრით მოახერხე. დიდი მადლობა. რას ამბობთ ქალბატონო ეფარ? ნებისმიერ დროს შეგიძლიათ მობრძანდეთ. თქვენი და ქალბატონი ედას დანახვა ყოველთვის გვიხარია. თან ძალიან ბედნიერი ვარ. ედა ქალბატონ აიდანს რომ ეხმარება. ხო, მაგრამ ძალიან გავბრაზდი თავიდან რომ არ მითხრა. შეიძლება იმიტომ რომ ქალბატონ აიდანს არ უნდა და რამდენი ბუზია. წამოდი აქეთ გავიდეთ. არას ამბობდი? საიდან მიხვდით რომ აქ ბუზები არ იქნებოდა? აქ ლავანდაა. მერე? ლავანდას ბუზები არ ეკარებიან. რაც უფრო მეტი ლავანდაა ბაღში, მით ნაკლები მწერია. ბევრი ცხენი ყავთ და არ მეკვირს ბუზების სიმრავლე. მაშინ შემდეგ ჯერზე რომ ჩამოხვალთ, ჩვენს მებაღეს დაელაპარაკეთ. მეტი ლავანდა დარგოს. არ მინდა ვინმე საქმეში ჩავერიო ბატონო სეიფი. არა. თქვენი ხელი რასაც ეხება, ყველაფერი ყვავის. განაც ქალბატონ ედას მარტო ხომ არ გამოუშვებთ. კბილიანით ყველაფერი გამოდის. ქალბატონ აიდანს გაუმართლა. ბედნიერი ვიქნები, თუ ამას ხმამაღლა ეტყვით. ხომ არ ვეყვერებ. ჯერენ. გამარჯობა ფერით. გამარჯობა. რაღაც პრობლემაა ანგარიშებზე და გადავწყვიტე მეთქვა. ახლა ოფისში ვბრუნდები. წარმატებები. ჯერენ, ერთი წუთით. მინდა სელენის სახელით ბოდიში მოგიხადო. ბოდიშ სელენის სახელით რატომ მიხდი? ისევ გაქვს მას ზავალდებულება, არა? ვერ ვიჯერებ. ჩემზეა გაბრაზებული და ამ დროს ჯავს შენზე იყრის. ამიტომაც გეუბნები. ფერით. სელენის ჭირვეულობისატანა მართლა აღარ შემიძლია. რა გითხრა? მინდა ყველას უყვარდე და ყველა მაფასებდეს, მაგრამ მე თვითონაც არ ვიცი რა მინდა. ეს რა არის? მართალი ხარ. რა თქმა უნდა მართალი ვარ. ო, მართლა. როგორც ჩანს, ძაღლზე გაქვს პრეტენზია, მაგრამ საქმე ძაღლს არ ეხება. მართალი ხარ. აქამდე ყველაფერი ისე იყო, როგორც თავად უნდოდა. და ახლა მე მინდა, რომ ისე დავაგდეს სიტუაცია, როგორც მე მინდა. იცი ეს ბავშვების აქციელია, მაგრამ რა ვქნა? ასეა. ხანდახან ყველა ბავშვებივით ვიქცევით. ერთი იდეა მაქვს. რა იდეა? მოგვიანებით გეტყვი. შეიძლება ამის წყალობით სელინს თვალი მოსწყვიტო და სხვა რაღაცებიც დაინახო. წარმატებები. დროებით. ნახეთ რა ლამაზია. ძალიან. მართლა ულამაზესია. ედა ნახე, ეს სამეფო თეატრია. მხოლოდ შექსპირის პიესებს დგამენ. რა სილამაზია. ედა. სერკან. რა საკეთებთ? გაჩუმდი. მე და დედა შენის შექსპირის პიესის მიხედვით დადგმულ სპექტაკლებზე ვართ. ხო, ნუ გვაწუხებ. სერიოზულად? არა, ყველა გაგიჟდა. სამსახურში ისედაც გიჟებთ არ მაქვს საქმე და ახლა სახლშიც იგივე ხდება. კან ბაიგანოღლუ. მეორე ოფიციალური არქიტექტორია. მამამისი მურატ ბაიგანოღლუა. თავის დროზე სერიოზული არქიტექტორი იყო. მის სახელზე არაერთი დიდი და საკმაოდ ცნობილი ნამუშევარია. მისი შვილი კი მეორე წარმატებული არქიტექტორია ამ სექტორში. კანი და ემრე ახლა მეგობრები არიან კოლეჯიდან. მათი მამებიც მეგობრობდნენ. დანარჩენს სწავლებაზე გავიგებთ.
კარგი. ბატონო სერგან, როგორც მიბრძანეთ, ნახაზები თქვენს მაგიდაზეც დავტოვე. კარგი. აქამდე რატომ არ წახვედი? ბატონი ეფე თათბირზეა, შეიძლება რამე დასჭირდეს. სხვა საქმეც გაქვს? არა, მე თქვენი ასისტენტი ვარ და შემიძლია წავიდე. რადგან თქვენ თათბირზე არ ხართ. სანამ არ გამოვლენ, არსად არ წახვა. თქვენის ნაბართით. გამარჯობა. თათბირი უჩემოთ დაიწყეთ. შენ არ გინდა დამოსვლა, ამიტომ გადავწყვიტე დანარჩენები დამებარებინა და სიტუაცია ამეხსნა. რამე პრობლემაა? ალბათ გინდა რომ ბატონი ემრე გადავარწმუნოთ, ხომ ასეა? საღამოს მე ვერ მოვალ, საქმეებზე მივდივარ ქალაქ გარეთ. კიდევ არის რამე ეფე? ჯერჯერობით არა. თათბირი დამთავრებულია. წარმატებები. ეფე. თუ კიდევ ერთხელ დაგეგმა უჩემოთ თათბირს, შეგიძლია მეორე კაბინეტით ისარგებლა. კარგი იქნება, თუ ჩემს თათბირებს შეეჩვევი, რადგან მეც ერთ-ერთი მეწილე ვარ. აშკარად მალე ითვისებს. წვეულებისთვის არის? მარტო პარტნიორები უნდა მისულიყვნენ, მაგრამ მეც დამპატიჟეს, ალბათ იმიტომ, რომ მათ ბავშვს მოუარე. მათი ბაღი შენ უნდა გააკეთო, არა? მაგრამ ჯერ არ დაწყებულა რემონტი და არ ითვლება. შენ გააქვს რაღაც ისეთი, რაც შენს გარშემო ყველას აღფრთოვანებს. ეს არასდროს დაგავიწყდეს და არც არავის მისცე უფლება შენი ნაპერწკალი ჩააქროს. ძალიან მიყვარხარ, მეც. რომელი მოგწონს? რომელი მომწონს? ლურჯი. ეს კაბა სერგანმა მიყიდა. ოდა ჯიბრზე ჩაიცვი. ჯიბრზე? რა თქმა უნდა. თან ლურჯი ფერი ავი თვალისგან დაგიცავს. დავფიქრდები. არაზე დაფიქრდები, ლურჯი კაბა ჩაიცვი და წადი. ნახე, რა საყვარლები არიან. არ მოგატყუებ და არ ველოდებოდი, რომ აქ მომიყვანდი. რატომ? არ მოგეწონა? რას ამბობ? ამაზე უკეთესი ადგილი ჩემთვის არ არსებობს. ვიფიქრე, რომ ახალ ძაღლს იყოლიებდი და სელინის ძაღლის პრობლემაც გადაწყდებოდა. რა მოხდა? არა, არაფერი. მოგონი აჯობებს სხვაგან ყურებაც დავიწყო. შეხედე, რა საყვარელია. არა ლამაზები ხართ. გამარჯობა, როგორ ხართ? თათი მომეცი. აი ასე. ოჩახ. კაფეს შეღულებთან თანამშრომლობთ. წარმოგიდგენია? მათ მსოფლიოში საუკეთესო პრაქტიკა აქვთ. თურქეთში ჩვენთან აპირებენ მუშაობას. რა შეიძლება ამაზე კარგი იყოს? ენგინ ნამშვიდობი. რატომ? სელენი სად არის? სელენი ქალაქიდან წავიდა ერთი დღით. ესეც მოვიდა. გამარჯობა, როგორ ხართ? გამარჯობა. თქვენ ხომ სამსახურიდან წახვედით? როგორ ჩანს დაგაბრუნეს? ხო, ვერ გამიშვეს. ბატონმა ემრემ მთხოვა დაბრუნებულიყავი. გასაგებია. ბატონო ენგენ ამ კვირაში თქვენთან მოვალ. ამიერიდან ხშირად მოგვიწევს შეხვედრა. ძალიან კარგი. კარგად გაერთეთ. მაგარია. რა გაცინებს სერგან? შესანიშნავია. ხოდები მაინც როგორ აშკარად გეფლერტავება. ეს რა შუაშია? გაჩვენდი. ყველაფერს ართულებ. ჩვენ მართულებთ? არა. კარგი, რატომ გაწეთილდი?
ნამშვიდები, გეყოფა. კარგი, ისედაც ყველაფერი აშკარაა. იდიოტიც კი შეამჩნევდა, ვითომ ვერ ხვდება. ფერით. სერგან. მაპატიეთ რომ ვერები, მაგრამ ასეთი იდიოტი არასდროს მინახავს. არც მე. ძმაო გაჩერდი. მსგავსი არაფერია. აზვიადებთ. ვაზვიადებთ? ახლაც ხომ არ მომაჩვენა რამე. ვაზვიადებთ არა? კარგი, მაშინ მოდი დავნაწილდეთ. ქალბატონ გიოზდეს ყავა არ უყვარს. კატეგორიული წინააღმდეგია. სუნსაც კი ვერ იტანს. ლეილამ მითხრა შენ მიდი და ყავაზე დაპატიჟე. თუ დაგთანხმდება, მართალი ვარ. Eğer gelirse ben haklıyım. და თუ უარს მეტყვის, ყველაფერს გააკეთებ, რასაც გეტყვი. შევთანხმდით? შევთანხმდით. კარგი. მიდი. მე ბატონ ემრესთან წავალ. ყველაფერი აურია და წავიდა. რა ენაღვლება? ეფე. სერგან. გეთილი იყოს. მადლობა. შესანიშნავი წვეულება გამოვიდა. დიდი მადლობა. მე წავალ. საღამოშვიდობის ბატონება. გამარჯობა. გამარჯობა, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. მამა თქვენ შემხედრილ ვარ, მაგრამ თქვენ არასდროს მინახი ხართ. მართალი ხართ. მაგრამ როგორც ჩანს, ამიერიდან ხშირად შევხვდებით ერთმანეთს კომპანიაში. სხვადასხვა პროექტებზე მუშაობა ერთად მოგვიწევს. მაგრამ პროექტი, რომელიც ამ ეტაპზე პირველ ადგილას დგას, ლონდონის პროექტია. ყველაზე დიდი პროექტია. დიახ, მაგრამ პატარა პროექტები ჩემი სტილი არ არის. მარტო დაგტოვებთ. თქვენის ნებართვით. ფიქრობ, რომ ამ პროექტს სხვა ადამიანს მივცემ. ვიცი, მაგრამ ეს ჯობს ეს არ გააკეთოთ. გადამარწმუნეთ. მართალია თქვენ და ჩემ შვილს ერთი სახელი გქვიათ. გუშინ დაიტოვეთ და კარგათაც მიხედეთ. დიახ, მეც ვფიქრობ, რომ სამსახურში პირადი გრძნობების ადგილი არ არის. დიახ, მაშინ დამარწმუნეთ. კარგი. მოკლედ, ედა შესანიშნავად გამოიყურები. შენ სულ ამაზესი ხარ. ედა მართლა ძალიან ლამაზი ხარ. შენც. მადლობა. დალევთ რამეს. ენგინი ყავას. ამ ბოლო დროს სხვას არაფერს ეკარება. ფერერ შეიძლება ვილაპარაკოთ. მოკლედ ამგვარად, ჩემი აზრით, აუცილებლად ჩვენთან უნდა ითანამშრომლოთ. მეგობართან უხერხლო მდგომარეობაში მაყენებთ. მე უკვე გითხარით, რომ სამსახურში პირადი გრძნობების ადგილი არ არის. კარგი, მაშინ დაეძლიერმა გაიმარჯოს. პროექტი თქვენია. გამიხარდა, სწორი არჩევანია. იმედი მაქვს, ანუ შევთანხმდით. რა თქმა უნდა. სპორტული კომპლექსი ხომ ასე? დიახ. ანუ პროექტი მივიღეთ, გილოცავ. კარგად იმუშავე. მაგრამ კლიენტი შენ მოიყვანე. ეგ უმნიშვნელო დეტალია. ჯერ კიდევ ვერ ხვდები, რატომ დამავალე სახლის რემონტი მე. ბაღი კი ედას. სერგან, მე გიჟი არ ვარ. უბრალოდ მინდა ჩემი პარტნიორი მენდობოდეს, რადგან მეც ვენდობი. ხო, ამ თემაზე უკვე ვილაპარაკეთ. ვილაპარაკეთ. კიდევ ერთხელ გილოცავ. მადლობა. გამარჯობა. რასვამ? წყალს. ეს გაბა სპეციალურად შეისვი, არა? მამიდამ შემირჩია. რა გვეღართება? ყოველთვის ერთსა და იგივე ადგილებში ვართ. ყოველთვის ასე იყო, რა შეიცვალა? აქამდე ბევრი რამ შეიცვალა. ხომ ასეა? გეშენია, რომ რამე მოხდება სერგან. და შენ გეშინია? ვერ ხვდები. რატომ მუშაობ ჩემთან, როცა ამდენი კომპანია არსებობს? მე ეფესთან მუშაობ. ეფე კი შენთან. დამთხოვაა. არა, ამ დამთხოვების არ მჯერა.
მართალი ხარ, ამდენ ხალხში მე რომ მელაპარაკები ეს დამთხევა კი არა არჩევანია. რაღაც მინდა რომ გეკითხო. ყველა შენს კითხვაზე ერთი პასუხი მაქვს. ჩემგან თავი შორს დაიჭირე. ფირილ, ვიცი რომ დამლაძლებდით, მაგრამ მგონი ორივე შემთხვევაში მე დავზარალდები. მიიღებს თუ არა ეს გოგო ჩემს წინადადებას, მაინც მომზარალდები. ამაზე მანამდე გეფიქრა, სანამ პარანოიკად ჩამომაყალიბებდი. კიდევ ცისფერი პერანგი რომ ჩაუცვამს. ყოველთვის ცისფერი პერანგი მაცვია. რა კარგია. შვენიერია. გიოსდეს მოეწონები. კარგი მორჩა, წამოდი საქმეს მივხედოთ. მიდი გააკეთე რაც გითხარი. ბატონო ენგენ. სწორედ ახლა ვაპირებდი თქვენთან მოსვლას. ო, ძალიან კარგი. თქვენ უпроსტად მე მინდოდა მეთქვა. თუ გძლიათ შეგვიძლია რომ ყავა დავლიოთ. დიახ, რა თქმა უნდა. ჩემი ნომერი ხომ გაქვთ? გიჟდები ყავაზე. სუნზეც კი ცუდად ხვდები. შესანიშნავი იქნება. დავლიოთ ყავა, ძალიან მინდა. აუცილებლად დამირეკეთ, კარგი? კარგი, ნაგირეკავ. წარმატებები. კარგი გართობა. დროებით. ყურადღებით მომისმინე. ახლა ყველაფერს გააკეთებ, რასაც გეტყვი. ყველაფერს დამიჯერებ. არ მაინტერესებს მოგეწონება თუ არა ჩემი სიტყვები. ყველაფერს შემისრულებ, ენგი. კარგი. ყველაფერს შემართალი ხარ. გავიგე. მაგრამ ეს გოგო დამთანხმდა. დავბერდი რომ მასთან ერთად ყავას დავლევდი. რა სამბავ? ყავაზე დაპატიჟე? ენგინ. თამაში დაბრუნდი? შენ რა გიხარია? ძველი დრო მოგენატრა? არა სამბობდი, გააგრძელე. არა, უბრალოდ ეს გოგო ყავაზე დავპატიჟე. ისიც დამთანხმდა. და თუ პირობას არ შევასრულებ, ძალიან უხერხული იქნება. რა უნდა ვქნა? თამაშზე წაიყვანე. ბილეთებს მე ვიყიდი. თამაშზე წადით. რა თამაშზე? ბეშიქტაშის თამაშზე, ფორმებსაც ჩაიცვამთ, რა გაცინებს? ენგინ, ერთი წამით გავიდეთ. შენთან რაღაც საქმე მაქვს. მალე დაბრუნდი. ძალიან ლამაზი ხარ, როცა ბრაზობ. მოდი ვარ ძმაო. ბრაზისგან მეცინება. რა მოხდა? მოხდა რამე? გაიგო? რა ქენი? დაელაპარაკე ბატონემრეს. პროექტი ჩვენია. რა სამბობ? რა მაგარია, შესანიშნავი ამბავია. ო, კარგი, დამშვიდობდი. ასე ნოემჩნევ, რომ გიხარია. რატომ? არ შეიძლება რომ გამიხარდეს. დიდი და მომგებიანი პროექტია. საქმე მივიღეთ. ო, კარგი, მაგრამ კიდევ ერთი სიურპრიზია. უმრობ? სოფლიოში საუკეთესო ადამიანის პარტნიორი ვარ. მეტო მეც იგივეს თქმა შემეძლო სეფეზე. ეფეს და ედას სიახლოვეს გულისხმობ? არა. არა. სახურავი. ემრე. ყველაფერი გავაკეთე, მაგრამ ზარალი იმაზე დიდია, ვიდრე მეგონა, ჯანდაბა. როგორღაც მოვაგვარებ. რამეს მოვიფიქრებ. მართლა არ მინდოდა ასე გამოსულება. კარგი. რა ვქნათ? ბიჭები ამოწმებენ რომ გაიგონ რა მოხდა.
რა სირცხვილია. ჩემს ნამუშევარს ასეთი რამ არ უნდა დამართლოდა. კარგი, დამშვიდდი. ვერ დამშვიდდები. არ შემიძლია. ეს ჩემი შეცდომის გამო მოხდა. იმრეს დაველაპარაკები და ყველაფერს მოვაგვარებ. არა, ენგინ. ხვალ ოფისში ყველა დაიბარა ვინც ამ საკითხზე მუშაობდა. პერო, მასალების შემოწმება შენზეა. დიახ, გასაგებია. მთავარია ეს ამბავი პრესაში არ გავრცელდეს. თანაცენილი აქ არ არის. წავალ და ურეკავ. რამეს მოვიფიქრებ. მეც ამოვალ. შემიძლია რამით დაგეხმარო. გინდა მარტო დაგტოვო. ხო, კარგი, მარტო დაგტოვებ. გააჩერე. თავბრუდა მეხვა. რომელიმეზე გააჩერე და ვუყუროთ. რა ვქნა, ყველგან რეკლამებია. უკან დააბრუნე. რა? სერგანს ვერ ვიტან, მაგრამ თავისი საქმის პროფესიონალია, ეს რა არის? ასეთი რამ როგორ მოხდა? მერთო ჩემო. როგორ ფიქრობ, ედაზეც ცუდად დაისახება ეს ამბავი? ედა ეფესთან მუშაობს, ეფეკი სერგანის პარტნიორია. ყველა დაზარალდება ამ საქმით. სეიფი. რა ხდება? ალბათ რაიდან რაღაც მინდა გაჩვენოთ, მაგრამ გთხოვთ, დამშვიდდით. კარგი. რას გულისხმობ? პროექტთან დაკავშირებით, რომელზეც ბატონი სერგანი მუშაობდა, რაღაც პრობლემაა. ვინმე მოკვდა? არა. შვილა. ალბათ ახლა საშინაო მდგომარეობაშია. ჩემი საბრალო. კიდევ კარგი არავინ დაშავდა. არც კი ვიცი სად არის. უნდა დავურეკო, სად არის ჩემი ტელეფონი? არა, არ დაურეკოთ, მაინც არ გიპასუხებთ. რომ დაბრუნდება, ელაპარაკეთ მაშინ. კარგი, დაველაპარაკები და გავარკვევ რა ხდება. ალტაკინი სად არის? ისევ წავიდა. დილით ადრე გავიდა და გუშინ გვიან მოვიდა. იპოვნე და მოიყვანე. მანამდე ის ტყავის პიჯაკი დაუწვე. დიდი სიამოვნებით. კარგი. შეიძლება ველაპარაკოთ. ჩერკინზე? პირით მართლა არ მინდა ამ თემაზე ჩხუბე, ძალიან დავიღალე. თანაცგულშინდელის მერე სისულელეების დრო არ მაქვს. კარგი. ჩხუბი არც მე არ მინდა და თანახმავარ. რაზე? ჩერგენი შენთან დარჩეს. რატომ გადაიფიქრე? ერთმა ადამიანმა გადამოფიქრებინა. რა საშინელი დღეა. ამინდიც კი ცუდია. აპოკალიფსი დაიწყო. მსგავსი პრობლემა კომპანიის არსებობის მანძილზე არასდროს ჰქონია. სამწუხაროდ ყველაფერი პირველად ხდება. არ ვიცი, იქნებ რაღაც შეცდომა და უშვა ამდენი მუშაობისგან გადაიღალა. შეიძლება, ისიც ადამიანია. სერგანი იპოვის პრობლემას. ბატონმა ენგინმა შეისწავლა ყველაფერი. იმედი მაქვს ბატონ სერგანს დაამშვიდებს. ნეტავ როდის გავიგებთ რა მოხდა. ძმაო, ყველაფერი დეტალურად შევისწავლე. მგონია რომ შეცდომა ნახაზში იყო. არა, შეუძლებელია. არა უშავს ძმაო, შენც ადამიანი ხარ, გადაიღალე. არა, შეუძლებელია. ასეთ შეცდომას ვერ დაუშვებდი. სერგან მისმინე, სტრესი გადაიტანე. ედას ორსულობაზე ეჭვს გულისხმობ. ჩემი აზრით ეს ნორმალურია.
თხოვრამე კარგი მითხარი. პრესას ხელი ვერ შეუშალე. დაწერეს, რომ ჩვენი მშენებლობა შეცდომის გამო ჩამოიშალა. რას გვია ჩამოიშალა, რას ბოდავენ? საქმე ერთი სახლის სახურავს ეხება, სულ ეგ არის. ხომ იცი, რომ ახალ ამბებს ყოველთვის აზვიადებენ, სერგან. კარგი ძმაო, ყველაფერს მამაგვარებთ, ამაზე არ იდარდო. თურმე ბატონი სერქანიც უშვებს შეცდომას. ყველა ხელოსანი მჯერდება, ვინც მუშაობდა ახლავე. დიახ. იმედი გაგვიცრუეთ, ბატონო სერგან. მართალი ხართ. დიდი ბოდის გიხდით. ყველა სახლში ვიყავით. შეიძლებოდა ვინმე დაშავებულიყო. ვიცი. დამიჯერეთ ცხოვრებაში ასეთი რომ არასდროს დამმართლია. ემრე, თქვენთან დაკავშირებულ ცადე, მაგრამ ვერ მოვახერხე. თუ უფლება მოგვეცე, ყველაფერი აგიხსნათ. დარწმუნებული ვარ, გაგვიგებთ, ყველაფერს აგიხსნით. რას აგიხსნით? ყველაფერი აშკარაა. თქვენთან ვერ ვითანამშრომლობთ. ეს შეუძლებელია. რაც შეეხება ამ საქმეს, ადვოკატს დაელაპარაკეთ. ემრე, მისმენა გთხოვ არ იჩქარო. ჯერ დამშვიდდი და მერე დავილაპარაკოთ, კარგი? გონია რომ სასამართლო მეტის მეტია. მაპატიებ. მართალი ხართ. გააკეთეთ ყველაფერი, რაც საჭიროა. ჩვენ წავალთ. ემრე. სერგან, რაედა, რა? შენი ბრალი არ არის. ალბათ რაღაც შეცდომაა. ედა ძალიან გთხოვ, წადი. არა, მარტო არ დატოვებ. ედა ძალიან გთხოვ, გადი აქედან. არა მეთქი. ძალიან კარგად გიცნობ და ვიცი, რომ შეცდომას არ დაუშვებდი, რაღაც გაუგებრობაა. ვერ ხვდები ამას რატომ აკეთებ? იმიტომ რომ შენი მჯერა სერგან ბოლად. არასწორი ადამიანის გიჯერა. არქიტექტურას გულისხმობ. ხვდები მაინც, რომ მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო არქიტექტორი ხარ. შენ ნერი პროფესიონალი ასეთ პატარა შეცდომას არ დაუშვებდა. მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო არქიტექტორი. ამიტომაც ვაკეთებ ასეთ იდიოტურ ნახაზებს, ხომ ასეა? ედა ძალიან გთხოვ, აქედან გადი. გადი და მარტო დამტოვე, კარგი? წადი. არა. ედა. მე შეცდომა დავუშვე. ხო, თავი დამანებე. სერგან. გთხოვ. Tamam mı? კარგი? ბოლოს და ბოლოს მეც ადამიანი ვარ. შეიძლებოდა შეცდომა დამეშვა. შეიძლება შემთხვევით გავგზავნო ეს ხუთი ბატონი სერქანის სახლში. სეიფი. სათხარ სეიფი. სათხარ. ამდენი ხანია გეძებ. არაფერი, ის ბატონ სერქანს პატარა თხოვნა ქონდა ჩემთან. რა თხოვნა? და მე რატომ არ ვიცი? თანაც ვისთან მუშაობ? თქვენთან. მან უბრალოდ მთხოვა პატარა ყუთი შემეფუთა, ამიტომაც არ გითხარით. პატარა ყუთი შეფუთვა? გაიწიე. ეს არის პატარა ყუთი.
ყველაფერი ჩაგიწყვია შიგნით. ქალბატონო აიდან, ერთი უსიამოვნო ამბავი მაქვს თქვენთვის. ის არის რაც ვიფიქრე. სამწუხაროდ დიახ. ბატონმა სერქანმა ახალი სახლი ნახა და იქ გადადის. ვიცოდი. მინდოდა მოგვიანებით მეთქვა თქვენთვის, რომ არ გენერვიულად. რატომ ვიგებ ყველაფერს ყველაზე ბოლოს? არ გინდა. არ ჩაალაგო არაფერი. ოგი, წავიდეთ აქედან. ქალბატონო აიდან, ამას მე თუ არა, სხვა ვინმე მაინც გააკეთებს. ბატონი სერქანი ასე თუ ისე გადავა. კარგი. მაშინ მე თვითონ შევფუთო ყუთებს. თქვენ? სკოჩი მომაწოდე. დარწმუნებული ხართ? როგორ დავაწებო ეს? დანარჩენს მე მივხედავ, კარგი? არ იღელვო. ალტეკინ ბიძია, კეთილი იყოს. მადლობა. თული სიტუაცია ხო? არ იკითხო, როგორც ხედავ არეულები ვართ. პირველად დაუშვით შეცდომა და ყველაფერი თავდაყირაა. დიდი ბოდიში. არაფერია. ნერვიულობდი შენზე. ყველაფერი ძალიან ჩახლართულია, ხო? ასეა. ჰოლდინგის ავტორიტეტს შეიძლება საფრთხე დაემუქროს. ეცადა ისე მოიქცე, რომ სასამართლოში არ გიჩივონ, თორემ მსხვილ კლიენტებს დაკარგავ. თუმცა შენი გეგმები გექნება. რას ნიშნავს გეგმები? გინდა თქვა, რომ ვეცადო ამ საქმის მიჩქმალვა? ვერ გავიგე? შეცდომა დაუშვი და ვიღებ ამას. ამიტომ არ იღელო. ვეცდები როგორმე შევინარჩუნო ჰოლდინგის ავტორიტეტი და ჩემი კლიენტები. საქმეზე არ ნერვიულობ. იმიტომ მოვედი, რომ შენზე ვდარდობდი. მაპატიე. აი ახლა მივხვდი. გინდა თქვა, რომ ახლა გავთანაბრდით. წარსულში შენ დაუშვი შეცდომა, ახლა მეც დაუშვი შეცდომა. ამის გამო გავთანაბრდით, ასეა? არასწორად გესმის. ამას არ გულისხმობ, უბრალოდ ვცდილობ ჩვენ შორის გავაბა. ჩვენ შორის არანაირი კავშირი არ იქნება, კარგი? ერთადერთი რაც გვაკავშირებს ეს ჩვენი გვარია და სხვა არაფერი. ახლა კი? თუ ნებას მომცემ, უნდა ვიმუშაო. კარგი.